ის ხანის მომდენო ეტაპს ეწოდება უკვე ნეოლითი. ნუ ქართულად რო თარგმნოთ ტერმინი ნეოლითი, ეს ნიშნავს ნეო ახალს და ლითოს ქვას. ის იწყება დაახლოებით 10000 წლის წინ და გრძელდება 3-4000 წლის მანძილზე. თავისთავად ეს პერიოდი პერიოდ განმოკლეა ვინემ ქვის ხანის წინა პერიოდები, მაგალითად მეზოლითი და აღარაფერს ვამბობ პალეოლითზე, რომელიც ადამიანის წარმოშობიდან იწყება და სრულდება დაახლოებით 40000 წლის წინ. მიუხედავად ამ შედარებით ხანმოკლე პერიოდისა, ნუ პალეოლითთან და მეზოლითთან, თორე 3-4000 წელი არც ისე პატარა დრო არის, არც ისე მცირე დრო არის, ნეოლითი ითვლება ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ხანად კაცობრიობის ისტორიაში. ამ დროს ხდება მნიშვნელოვანი ძვრები, მნიშვნელოვანი გარდატეხა და ჩვენ გვექნება საუბარი ამ ლექციის განმავლობაში ნეოლითისა და შემდგომი პერიოდის შემდგომ პერიოდებზე. პირველში რა უნდა ვთქვათ, რომ ნეოლითის დროს აშკარად იმატებს მოსახლეობის რიცხვი, რაოდენობა, რაც უკვე მჭიდროდ არის განსახლებული ადამიანი ევროპაში, აზიაში, აფრიკაში. ამაზე მეტყველებს მათ შორის პირველ რიგში არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილი ნეოლითური ნასახლარები და საქართველოშიც ნეოლითური ხანა საკმაოდ ფართოდ არის წარმოდგენილი. ამ შესახებ ცოტა ქვემოთ ვისაუბრებთ. პირველი, რაზეც უნდა ყურადღება შევაჩეროთ, ეს არის ქვის დამუშავებაში მიღწეული წარმატება. თქვენ ხედავთ სურათზე ქვის იარაღს, არა სრული მოცემულობით. ჩვენ ქვემოთ ვისაუბრებთ კიდე რაში იყენებდნენ ქვას. Вот а тоже чинуари дамушавების მაღალი ტექნიკა. ქვა უკვე არის გაპრიალებული, გათლილი, ქვა ქვის გახვრეტა უკვე და ძალიან რთული, ძალიან რთული შესასრულებელი სამუშაო იყო. ადამიანისთვის აღარ წარმოადგენს პრობლემას არა იმიტომ რომ იოლია, არამედ იმიტომ რომ დაეუფლა ქვის გახვრეტის ტექნიკას. Ну, რთული იყო იმიტომ რომ ქვის გახვრეტა ხდებოდა ხის მერქნით, მტკიცე მერქნით, წყლის ჭავლით და მოითხოვდა დიდ შრომასა და დიდ დროს. თუმცა გახვეტილ ქვას ადამიანი იყენებს სამეურნეო საქმიანობაში, მაგალითად ის შეიძლება წევდეს დოლაბის მაგირობას, ან შეგვიძლია მას უწოდოთ თქვა პირველი დოლაბი, რომლითაც ხდება მარცვლეულის დაფქვა. ამავე დროს ის შეიძლება გამოიყენოს, მან შეიძლება გასწიოს ბორბლის მაგივრობაც, როდესაც მძიმე ტვირთის გადაზიდვა ან სამშენებლო მასალის ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადატანა ხდება. მეორე მხრივ ნეოლითშივე ხდება და თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ შეადაროთ პალეოლითის პერიოდის ქვის იარაღებს და დარწმუნდეთ, რომ აბსოლუტურად განსხვავებული ტექნოლოგიაა ის დამუშავებისა. არა მხოლოდ ხარისხობრივი თვალსაზრისით ვიმეორებ, არამედ დატვირთვითაც და გამრავალფეროვნებითაც. ევროდ არ მდე წინასწარ თქვა, როცა შევეხებით სხვა მნიშვნელოვან ძვრებს ნეოლითის ეპოქაში განხორციელებულს, მერე დაგისახელებ თუ რაში იყენებდნენ იარაღს ამდროინდელი ადამიანები, გარდა ჩვენთვის ნაცნობი იარაღის, თქვა ხელცულისა, საფეკისა და ასე შემდეგ. Ну, კიდევ რა შეგვიძლია ჩვენ ამ დროინდელ პერიოდზე თქვა? ამ დროს ჩდება უკვე პირველი ძალიან მარტივი, რა თქმა უნდა, მაგრამ სამეთუნეო დასგები, ანუ ადამიანები სწავლობენ თიხისგან ჭურჭლის, თქვა, გამოძერწვას, გამოწვას. ამ დროს ნაკლებად არიან, არ არის სპეციალური ღუმელი, სადაც მაღალ ტემპერატურაზე ხდებოდა თიხის გამოწვა. ამ დროს თიხას, უფრო სწორად კერამიკულ ნაკეთობას, თიხის ნაკეთობას წვავდნენ შუა ცეცხლზე, ამიტომ ყოველთვის თანაბრად არ ხდებოდა მისი გამოწვა, რაც მის ხარისხზეც მეტყველებდა. თუმცა ჩვენ გვაქვს, ჩვენ დრომდე მოღწეულია კერამიკის, ამდროინდელი კერამიკის ნიმუშები, რომელსაც ვერც სიმტკიცეს დაუწუნებდა, ვერც ხარის. Ну, ცოტა ისეთი გადახრევასავითაც მინდა გავაკეთო, რომ თიხის ჭურჭელი არა მარტო
ხელოსნობის დარგის მეთუნეობის უკვე ჩამოყალიბებაზე მეტყველებს, არამედ მან შეცვალა გარკვეულწილად ადამიანის, ასე ვთქვათ, საკვები რაციონი, უკვე ადამიანს შეეძლო არამხოლოდ შეეწვა ხორცი ან სვარა, მაგალითად თევზი ან ბოსტნეული, არამედ მოეხარშა კიდეც, მოგეხსენებათ, ცეცხლგამძლე, თიხის ჭურჭელი, ამის საშუალებას მას აძლევს. ეს პრინციპში არ არის უბრალოდ ლირიული გადახევა, ეს გარკვეულწილად მეტყველებს იმაზე, რომ იზრდება საზოგადოების კულტურა, რაც არამხოლოდ ჩაცმულობაში, რელიგიაში, სოციალურ ურთიერთობებში გამოიხატება ხოლმე, არამედ რატომაც არა კვების რაციონშიც და გემოვნებაშიც, ხო? ამავე დროს ჩნდება პირველი საქსოვი დანადგარები. ძნელია მას ალბათ დაზგა უწოდო, ან რაიმე ისეთი, რაც თანამედროვე საქსოვ დანადგარებთან მიაახლოებს მის სტრუქტურა, მის, ვთქვათ, ტექნიკურ პარამეტრებს, მაგრამ მთავარი მაინც არის, რომ ადამიანი არამხოლოდ ტყავით იმოსება, ჯერთი ამ ტყავსაც ამუშავებს, ამის ფრაგმენტებიც არის ჩვენამდე მოღწეული და ტყავის ამოსი ნეოლითური ხანისა სულაც არაგავს პალეოლითურს, როდესაც უბრალოდ ხდებოდა მისი უხეში დაკემსვა და ისე მოცმა ტანზე. მაგრამ ახდება უკვე და ქსოვილის შექმნა. ქსოვილს ქმნიდნენ როგორც ცხოველის ფეცვისაგან, ვერთებ პირველ რიგში ეს შეიძლება ყოფილიყო სწორედაც ცვარი და ცვრის მატყლი უფრო სწორად, ასევე ქმნიდნენ ტექნიკური კულტურებისგან, სელისგანაც, და ცოტა ამ დროს არეკუთნის ცნობები ქართულ ტომთა შორის სელის დამუშავების მაღალი ტექნოლოგიის შესახებ, მაგრამ თავისთავად შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ ეს ტექნიკური კულტურა საქართველოში უძველესი დროიდან მუშავდებოდა და მას სხვადასხვა დანიშნულებით იყენებდნენ. მაგრამ მთავარი მაინც ეხლა მინდა თქვა, ნეოლითის ხანას უწოდებენ მეორენაირად ნეოლითურ რევოლუციასაც და არც თუ უსაფუძვლოდ, რადგან ამ დროს შეიცვალა ადამიანის მდგომარეობა. ის თუ აქამდე იყო შემგროვებელი და მონადირე, ანუ მხოლოდ მომხმარებელი, მოიხმარდა ბუნების რესურს საკვებად, ეხლა ადამიანი გახდა უკვე მწარმოებელიც. რა თქმა უნდა, ამ დროისდელი წარმოების მასშტაბი, მოცულობა, ხარისხი ოდნავადაც ვერ შეედრება არამხოლოდ თანამედროვეს, არამედ წინა პერიოდისაც. ჩვენ მას უწოდებთ მარტივ წარმოებას, წარმოების პირველად ფორმას, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არ არის მნიშვნელოვანი და აღსანიშნი. აქ მთავარი არის, რომ ადამიანმა თვითონ დაიწყო ნაწილობრივ მაინც იმის წარმოება, რასაც შემდეგ ის მოიხმარდა. ამ რა მაქვს ხედველობაში უფრო კონკრეტულად? უფრო კონკრეტულად ხედველობაში მაქვს, რომ ამ დროს გაჩნდა მარტივი მიწათმოქმედება და ამ დროს გაჩნდა, ასე ვთქვათ, პირველი მეცხოველეობის კერები, ანუ ადამიანებმა დაიწყეს ცხოველთა მოშინაურება და მიყვეს ხელი მეცხოველეობას. რა უწყობდა ხელს აი ამ, ვთქვათ, რთულ საქმეს, როგორიც ეს განსაკუთრებით შეიძლება ეს იყოს მიწათმოქმედება? რამდენიმე გარემოება, და ეს გარემოებები ცალ-ცალკე არ არსებობდა, ეს გარემოებები იყო ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო კავშირში და ავსებდა ერთმანეთს. პირველ რიგში ხანგრძლივი დაკვირვება ბუნებას. მონადირე იქნებოდა ადამიანი თუ შემგროვებელი, ის აკვირდებოდა და არამხოლოდ ის თაობიდან თაობას გადაეცემოდა დაკვირვებით მიღებული ცოდნა, აკვირდებოდა ბუნებას, აკვირდებოდა სათხაროს მცენარე, რომელი მათგანი არის უფრო გამოსაყენებელი, უფრო კარგი სისაკვებად, რომელი მათგანის გადარგვა შეიძლება, რა გზით შეიძლება, რა პირობებში შეიძლება მისი ხელოვნურად გაშენება. და ბუნებრივია, ეს ცოდნა, დაგროვილი ცოდნა შეიძლება იქნა გამოყენებული, ანუ ადამიანმა არა შემთხვევით დარგო, დათესა,
არამედ მიზან მიმართულად მიაგნო იმ სახეობებს, სცენარეთა იმ ჯიშებს, რომლებიც თქვათ, რომლის ხელოვნურად გაშენება შეიძლებოდა და ამავე დროს რომელიც ვარგისი იყო, როგორც ვთქვით, ეს საკვებად. მაგრამ მარტო ცოდნა, მარტო გამოცდილება საქმეს იგივეს ვიტყვით, ჩვენ რა თქმა უნდა ცხოველთა შესახებაც. ხოლო მე მგონი ამ პერიოდის ადამიანისათვის რთული გადასაწყვეტი არ იქნებოდა, თუ რომელი ცხოველის მოშინაურება იქნებოდა უკეთესი საკვებად. Da, sulat sa ara iseti tschovali sa romli sa kwe pe siton sheleba adamiani gamhtari qo kho ase tschovali bizalian bevri ari interesadas bevri qo mashin. Amaze chota kvemotat shegvilia chven saubari gavagzelot ekhla ki ise mitsat ukvedebas daubrundet. Marto dagrovili chotna da gamustileba da survili imisa rom rogorme adamians titon moe დაეთესა და თვითონ მოიყვანა მოსავალი არ იკმარებდა რომ არ ყოფილიყო შესაბამისი იარაღი, შესაბამისი ინვენტარი. აი ამ შემთხვევაში სწორედ ქვის დამუშავება ისეთი ფორმით, როგორცაც ჩვენ საუბარი მოკლედ ჰქონდა და როგორცაც თქვენ კვლავ კეთვით რომ ილუსტრაციაში ხედავთ, ადამიანს საშუალება მისცა შეექმნა უფრო რთული ხელსაწყოები. ხისგან ეს შეიძლება ცვლისგან და ხისგანაც ეს შეიძლება ყოფილიყო პირველი უმარტივესი გუთანი, რომელთაც ადამიანი კვალს გაავლებდა მიწაზე და ეს გუთანი გუთნის მაგივრობას წევდა, მაგალითად ირმის რქა და აღმოჩენილია ასეთი პირველი კავი, პირველი სახნისი გუთანი. ცოტა ხმამაღლა ნათქვამი გამოგვივიდა, ამიტომ მოდით მას სახნისი და კავი, ან კავი უწოდოთ. Ამ დროისათვის ძვლის ან ქვის კარგად დამუშავებული ბასრი ფირფიტებისაგან ხდება მოსამკელი იარაღის ნამგლის შექმნა, რომელსაც სხვადასხვა ფორმა აქვს და აღმოჩენილია როგორც ამ განსხვავებული ფორმის ნამგლები, ისე ის ფირფიტები, რომელსაც ამ ნამგლის ერთიან მომგვალებულ პირზე ამაგრებდნენ და მისით შეიძლებოდა უკვე ვთქვათ თავთავის აღება, ნათესის მოჭრა და შემდეგ დაბინავება. ამ დროისათვის ხდება არა მარტო ხორბლეული და მცენარეული ვთქვათ ჯიშების და დარგვა დათესვა, არამედ მათი შერჩევა და მიზან მიმართულად ახალი უფრო კულტურული ჯიშების ჩამოყალიბება. ეს იყო მეორე ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, რაც ნეოლითში ხდება. ანუ ადამიანმა არა მხოლოდ ველურ მდგომარეობაში არსებული ვთქვათ ქერის, ხორბლის, ფეტვის სახეობები მოიყვანა, არამედ თანდათანობით სელექციის გზით უფრო კულტურულ ჯიშებს დაუდო საფუძველი და შემდგომ პერიოდში ეს პროცესი ბუნებრივია კიდევ უფრო ვითარდებოდა. რაც შეეხება მეცხოველეობას, აქაც იგივეს ვიტყვით, რა თქმა უნდა, შრომის იარაღების გაუმჯობესებამ და ცხოველებზე დაკვირვებამ, რაც თან ერთობლივი პროცესი იყო, ადამიანს მისცა საშუალება მოეშინაურებინა ზოგიერთი ცხოველი. ითვლება, რომ ერთ-ერთი პირველი ცხოველი, რომელიც ადამიანმა მოეშინაურა, არის ძაღლი და არც თუ შემთხვევით პირველ რიგში სწორედ მონადირეებს ჭირდებოდათ ძაღლის დახმარება. ძაღლის დახმარება გარდა ამისა, ძაღლი იყო სხვა მოშინაურებულ ცხოველთა კარგი მცველი, მტაცებელ ცხოველთაგან და რასაკვირველია ამასთან ერთად ალბათ ველურ ძაღლს ჰქონდა ის თვისება, რომ მას შეეძლო უფრო იოლად ადაპტაცია, გარემოს შეცვლა და უკვე მოშინაურებულ მდგომარეობაში ყოფნა. ამასთან ერთად ძალიან ამავე პერიოდში ენეოლითურ ხანაში ხდება მოშინაურება გამწევი პირუტყვისა, გამწევი ძალისა, რომელიც ასევე საკვებათაც სავარგისი იყო, მხედველობაში მაგ ზროხა, ხარი, მწვარი, რომელსაც მთელ რიგ რეგიონებში მეცხვარეობა საკმაოდ ფართე მასშტაბით მიუღია.